მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ტოპ 5 პროგრამა თამაშებში საკონტაქტოდ. ანუ დღევანდელ ვიდეოში მე განვიხილავ ისეთ დამოუკიდებელ და ნაკლებად ცნობილ პროგრამებს ერთის გარდა, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც Skype მეგობრებო ან ნებისმიერი სხვა მესენჯერი და მოახერხოთ თქვენს მეგობრებთან კონტაქტი პირდაპირ ონლაინ თამაშის დროს. ეს პროგრამები არის სრულიად უფასო, უნივერსალური და ძალიან ბევრი განსხვავებული ფუნქციის მქონე. პირველი ჩვენი პროგრამა დღევანდელ ტოპში ეს არის Ventrilo. ძველებური დიზაინის მქონე, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელსაც გააჩნია ძალიან სერიოზული და მაღალი ხარისხის დონე, მეგობრებო, რომლის მეშვეობითაც ის ძალიან პოპულარულია უცხოურ გეიმერებში და ნუ ჩათვლით ძველი დიზაინის გამო, რომ ეს პროგრამა არის აუცილებლად წასაშლელი. გამომდინარე იქიდან, რომ ეს პროგრამა არის ძალიან მკაცრი დიზაინის მხარდაჭერით, არის ძალიან სუსტად გაფორმებული და ძალიან ბევრი არაფერი არ არის ისეთი დამატებული, მეგობრებო, რაც იწვევს მისი 1-2 ამაღლებას დიზაინის ფლანგზე. ეს პროგრამა არის ყველაზე მსუბუქი და ყველაზე ნაკლებად მოითხოვს კომპიუტერულ რესურს. ამავდროულად ამ პროგრამაში დამატებულია სხვადასხვა ავტომატური ტექსტური შეტყობინება, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ და გარკვეული hotkey ღილაკებზე დაჭერის შემდგომ ავტომატურად გააგზავნოთ გარკვეული ტექსტი თქვენს მეგობრებთან. შემდგომი ჩვენი პროგრამა, ეს არის Raid Kali, საკმაოდ კარგი და დახვეწილი პროგრამა, რომელსაც გააჩნია ძალიან კარგი დიზაინი. Да, ეს პროგრამა იძლევა მეგობრებო სრულიად უპრობლემოდ ერთობლივად 1000 მეგობართან კონტაქტის საშუალებას. ანუ თქვენ თუ ხართ რაიმე მასშტაბურ სერვერზე შესული, სადაც 1000-ობით ადამიანი არის და თამაშობს, თქვენ შეგიძლიათ ამ პროგრამის მეშვეობით სრულიად თავისუფლად დაუკავშირდეთ 1000-ივეს და მოახდინოთ მათთან კონტაქტის დამყარება. სხვა შემთხვევაში რაც შეგვიძლია დავამატოთ ამ პროგრამას ის, რომ მას გააჩნია გარკვეული თემები, მეგობრებო, რომლის გაფორმება შეგიძლიათ დააყენოთ. აქვს ძალიან კარგი ხმის სისტემა, რის გამოც სრულიად გარკვევით და ასე ვთქვათ კარგი ჟღერადობით ახერხებს ეს პროგრამა თქვენი ხმოვანი შეტყობინებების გადაცემას მეგობრებთან და ამავდროულად გააჩნია როგორც Ventrilo-ს დახვეწილი ტექსტური შეტყობინებების მენიუ, რომელიც გამოყენების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ძალიან მარტივად hotkey ღილაკების გამოყენებით მოკლე ტექსტური შეტყობინებები გააგზავნოთ თამაშის დროს მეგობრებთან. ჩვენი შემდგომი პროგრამა ეს არის Mumble, უფასო დახვეწილი და ღია კოდეკის მქონე პროგრამა, რომელსაც თითქმის არაფერზე არ გააჩნია, მეგობრებო, შეზღუდვა და მარტივად ახდენს მომხმარებლებისთვის მრავალფუნქციური შესაძლებლობების შეთავაზებას და მხარდაჭერას. ამ პროგრამას შეზღუდვა გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ მრავალპროფილურ კონტაქტთან, ანუ მას არ შეუძლია 1000-ზე მეტი, ასე ვთქვათ, მომხმარებელთან დაკავშირება. შემდგომში უკვე ეს ფასიანი ხდება და მოგიწევთ სერვერის დაქირავება, სადაც თქვენ შეძლებთ ამ სერვერის დაქირავების შემდგომ 1000-ს და 1000-ზე მეტი მომხმარებელთან ერთდროულად დაკავშირებას. ამავდროულად მას არ გააჩნია, მეგობრებო, ეგრეთ წოდებული ტექსტური შეტყობინებების ველი, თუმცა გააჩნია ძალიან მარტივი ხმის ჩაწერის ფუნქცია და ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ, აუდიო კონფიგურაცია, რომლის მეშვეობითაც თქვენი ხმა იწმინდება და სუბთად მიზდის მომხმარებლებს, რომელთანაც თქვენ ამყარებთ კონტაქტს. შემდგომი ჩვენი პროგრამა ეს არის TeamSpeak. უკაცრავად რატომღაც მომეჩვენა, რომ ზედმეტი გადავფურცლე slide show-ში, ამას არ აქვს ახლა მნიშვნელობა. შემდგომი ჩვენი პროგრამა ეს არის TeamSpeak და ეს პროგრამა არის ძალიან მულტიფუნქციური და დახვეწილი, მეგობრებო, რის გამოც ამ პროგრამას იცნობენ არა მხოლოდ გეიმერები თავიანთ სფეროებში, არამედ ბიზნეს მწვრთნელები, ანუ ტრენერები და ბიზნესმენები, რომლებიც ახდენენ ამ პროგრამის გამოყენებას ეგრეთ წოდებული საერთო ონლაინ პრესკონფერენციებისა და შეხვედრების მოსაწყობად. ამ პროგრამას გააჩნია ძალიან დახვეწილი კოდეკი, რის შედეგადაც მას გააჩნია ეგრეთ წოდებული ბოტების ამოცნობის სისტემა და თუ თქვენს ჩატში რომელიმე ბოტი არის, რომელიც გაღიზიანებს და ახდენს სპამის გავრცელებას, ის ავტომატურად დაბლოკავს ამ ბოტს და მოახდენს თქვენი, ასე ვთქვათ, სასაუბრო ჩატის გაწმენდას. ამავდროულად პროგრამას გააჩნია ძალიან კარგი მაღალი მხარდაჭერა მრავალფუნქციურ და მრავალუნარიანობის მიმართებაში, მეგობრებო, რის შედეგადაც თქვენ შეგიძლიათ უამრავი სხვადასხვა ფუნქციის გამოყენებით მოახდინოთ ადამიანების ამ პროგრამაში ჩატში ჩართვა და მათი კონტაქტში შემოყვანა. რაოდენობა სრულიად არის თავისუფალი, აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ, მეგობრებო, განუსაზღვრელი რაოდენობის ადამიანებს დაუკავშირდეთ. ეხლაც კი თუ თქვენ კარგად დააკვირდებით ფოტოზე დაახლოებით პიროვნებას, რომლის სკრინშოტი თქვენ მაქვს, დაახლოებით კონტაქტი აქვს, მეგობრებო, 32.51 ადამიანთან, რომლებიც სტუმრის სტატუსებით არიან შემოსული მის სერვერზე და თამაშობენ მასთან ერთად.
და დღეისათვის ბოლო პროგრამა, რომელიც სხვა პროგრამებთან შედარებით გაცილებით ცნობილი და პოპულარულია, მეგობრებო, ვინაიდან და რადგანაც ამ პროგრამას შემქმნელებმა გაუკეთეს საკმაოდ აგრესიული და ძალიან მასშტაბური რეკლამა. ეს არის Discord-ი, რომელიც არის უფასო, გააჩნია ყველაფერი, დამატებითი პლუსები, რაც უკვე არსებულ პროგრამებს ჰქონდა, მეგობრებო, იგივე ტექსტური შეტყობინებები, იგივე მრავალ ფუნქციონარი, იგივე რამოდენიმე ათეულ ადამიანთან ერთობლივად კონტაქტი, მაგრამ ეს პროგრამა არის გარკვეული მინუსებით. პირველი ის, რომ მას მონეტიზაციის უნარი არ გააჩნია, მეგობრებო, ანუ თუ თქვენ გსურთ, რომ Discord-ში მოახდინოთ მონეტიზაცია, უნდა იყიდოთ მისი გარკვეული სალიცენზიო მოთხოვნილებები და სალიცენზიო შეთანხმება. და ასევე ეს პროგრამა არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პროგრამა ჩვენს დღევანდელ ტოპ 5-ში და საკმაოდ, ასე ვთქვათ, ტვირთავს ის კომპიუტერის რესურსებს. აქედან გამომდინარე, მე ვერ გაუწევდი მას სრულ ლიცენზიას და სრულ მხარდაჭერას, რომ ყველამ გამოიყენოთ Discord-ი, ვინაიდან და რადგანაც სუსტ კომპიუტერზე ის კიდევ უფრო დაასუსტებს მონაცემებს და მოახდენს რესურსების საკუთარ დავალებაზე გადანაწილებას, რის შედეგადაც თქვენ ვერ მოახდენთ კომფორტულად თამაშს. პირადად ჩემთვის კი დღევანდელ ტოპში აშკარა ლიდერი არის, მეგობრებო, ეგრეთ წოდებული TeamSpeak-ი, რომელსაც ყველანაირი უნარი გააჩნია, ძალიან მსუბუქია და არანაირად არ ტვირთავს კომპიუტერის რესურსებს, რის შედეგადაც ის გაძლევთ სრულიად თავისუფლად მოახდინოთ ნებისმიერი რაოდენობით ადამიანებთან კონტაქტი და მოახდინოთ ეს ყველაფერი ძალიან მარტივად. დღეისათვის კი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. იმედია მოგეწონათ ეს ტოპი და მოახდენთ რომელიმე პროგრამის გამოყენებას თქვენთვის სასურველი მიზნებისათვის. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ Skype-ში. Misho 1207.